მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პომპო, დღეს მე ვიღებ მაინკრაფტში ფიგის, ეს არის რობლოქსის თამაში და გადავიტანე მაინკრაფტში. თუ გინდათ რომ მეტი რობლოქსის თამაშები გადავიტანო მაინკრაფტში, დალაიქებდიო, გამოიწე სახი და გაკტურე გასღლაკი. ვინც იცით ფიგი რობლოქსიდან, უბრალოდ მოდი შევხვდა და გადავიწერე, კი არა და გადმოვიწერე და რობლოქსის თამაშია აქ ბევრი, ანუ ახალი ვერსიიდან არაა და ბევრი რაღაც დაკარგულია და ამიტომ დალაიქეთ და გავიქცე რა გრენისავითა და თუ გინდათ მეტი რობლოქსის თამაშები გადმოვიტანო მაინკრაფტში, დალაიქეთ ვიდეო და კომენტარებში დაწერეთ შემდეგში რა თამაში გადავიტანო მაინკრაფტში და დაწერეთ კომენტარებში და კომენტარებს მე სულ ვკითხულობ და ანუ გიპასუხებთ. ოხ 58 ლეველზე რანაირად ვარ არ ვიცი, მაგრამ ჯერჯერობით ვერ ხედავ ფიგის. აქ ისე უნდა შევძვე. წინაზე ყველის თამაში გადავიტანეთ, ის რო იყო თაგვი. და ხო და კიდევ შემიძლია მე. ეს ჩემი ოთახია. ახლა ამას ვერ ხვდები, ანუ გამთიშა და აქ მოვხდი თუ საერთოდ პირდაპირ იწყება. პირდაპირ დაიწყო. შემიძლია რობლოქსის თამაშები არ გადავიტანო და უბრალოდ მაპებიც ვითამაშო, ჩვეულებრივი ადამიანის შექმნილი მაპებიც. ნებისმიერად საერთოდ ურჩხულს ვერ ხედავ, საერთოდ აქ ურჩხულები. მე მგონი საერთოდ არა ამ მაპზე ურჩხულები. ხა ამას ვერ გავაკეთებ. ეს რა კვარცის ბლოკი რა თმინდა? ალბათ გასაღებია და ოხ. არები სადაა უნდა გავიქცე. არა, გამიშვით. იქ მანქანა აყენია. ამისთვის ხო არ მჭირდება. ეხლა შემიძლია ბლოკების გატეხვა, რა არის ეს, რა მოხდა? მეგობრებო, ანუ ეს ხო ესე, ანუ ეს მეგობრებო, ნახეთ ხო ანუ დამიწერეთ კომენტარებში რობლოქსის გარდა სხვა რა თამაშები გადმოვიტანო. გრენი შემიძლია გადავიტანო, ხო არა რობლოქსის თამაში, ჯეტია შემიძლია გადავიტანო. საერთოდ შკიპითი ტოილეტ შემიძლია, ბრეინროტებიც, მულტფილმებიც გადატანა შემიძლია და გრენი გინდა გადავიღო, ანუ რობლოქსის თამაშების გარდა სხვა რა გადავიღო. გრენი გსურთ, ანუ გრენი ხო არა რობლოქსის თამაში. რობლოქს აქვს, მაგრამ რობლოქსის ხო არა, პირველად სხვისგან ხო არსებობდა და შემიძლია გრენის გადავიღო რა. ვაიმე მოდის. აბა ესე გამი თუ ამტვრევ. წავედი, გამიშვით. ვაიმე გამოდის. წადი. არ მიდის. ოხ. იგი რა გაიჭედა. ეს რა ბრაკი მანქანა არც ერთი ოხ, შენი რა გრინი ხარ. არა, ხო. შიპი, ეს ფიგი არ იყო. არა, მაგრამ აქ ეს ემერალდის ბლოკი რაღაც გასაღებია, მაგას ფიგ. ონ მაგის არ იქნება იქ რაღაც დიდი შენობა რო იყო. მეგობრებო, ხო და მე მარტო რობლოქსის ვაიმე. კაი, გავალ. რა. ოხ. აგერ მანქნები აქედან ვერ იეს, ვიპოვე ისე. კაცია. და ჯოხი რატო აქ? ვაიმე! წადი რა! ჯანდაბა. მეგობრებო, წყლარწის ბლოკი ხო მაგრო ჩამოვარდები რო დავიდო ავხტები. მეგობრებო, ხო მაგისთვის უნდოდა, მაგრამ ესეც ხო წამო. ვაიმე, სადღაც ვარ. გილად აღარ წავალ, აქეთ წავალ. და ვნახოთ. შენობა, მანქანა. აი, კვდება მანქანა. ამას ვერ დავხურავს. ანუ იქით ეს რა? ოპა! არა! ვინმე? არა! ეს სად ვარ? არა. მეგობრებო, გრენი უნდა გადავიღო. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ოღონდ მართლა ამჯერად ბოლო ჯერ. ვაიმე, მომყვება. და აუ, რა ნუბობა ყოფილა რა ეს თამაში. აქ ვასრულებთ ვიდეოს, არ დაალაიქოთ, იმიტომ რომ ნუბობა იყო, თუ გინდა დაალაიქეთ და თქვენ იყო ნუბი იყო, კაი, თქვენთან იყო პომბო და აბა კარგად.